სასწავლო სამეცნიერო დახმარების ცენტრის ეროვნულ სასწავლო ტრენინგ ცენტრში იუსტიციის სახლის 50 თანამშრომელი გაივლის ტრენინგს გადაუდებელ სამედიცინო დახმარების აღმოჩენაში. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან იუსტიციის სახლის თანამშრომლებმა შეძლონ სასწრაფო სამედიცინო დახმარების მოსვლამდე ჩვენი მოსახლეობისთვის პირველადი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა. ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტი არის, ასევე გეგმავთ ამ პროექტის, ასე ვთქვათ, გრძელვადიან პერსპექტივაში განხილვას. აუცილებლად ჩატარდება რეტრენინგები, წარმატებული თანამშრომლები მიიღებენ აუცილებლად სერტიფიკატებს და მომავალში ასევე ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ვგეგმავთ ამ პროექტის კიდევ უფრო მეტად განვითარებას. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა მათთან თანამშრომლობა და მათი თანამშრომლების კვალიფიკაციის ამაღლება. სახლი, რომელიც ყოველდღიურად ათასობით ადამიანს ემსახურება, რა თქმა უნდა, საჭიროებს თანამშრომლებს, რომლებსაც შეუძლიათ პირველადი დახმარება გაუწიონ მომხმარებლებს.